გადაცემის წარმოდგენია ალიანს ჯგუფი. გადაცემის სპონსორია სამშენებლო დეველოპერული კომპანია ტექტო ჯგუფი. გადაცემის სპონსორია Garden Hills-ი, საცხოვრებელი უბანი ძველ თბილისში. გადაცემის სპონსორია საცხოვრებელი კომპლექსების მოვლისა და მენეჯმენტის კომპანია Benny Comfort. გადაცემის სპონსორია Jetex-ი, უნივერსალური საინჟინრო მომსახურება. მშვიდობისა, დღეს სამშაბათია 5:05 წუთი და BMG TV-ს პირდაპირ ეთერში 2 ივლისის უძრავი ქონების პროსპექტს ვიწყებთ. სტუდიაში მომდევნო 45 წუთის განმავლობაში სექტორის მთავარ სიახლეებზე თათია ჩაფიჩაძესთან ერთად გუგა კობახიძე მოგიყვებით. გადაცემის მხარდამჭერია ალიანსი ჯგუფი. აქვე მსურს მივესალმო ჩვენს ახალ პარტნიორსაც, ქართული კომპანია Jetex-ი, რომელიც უნივერსალურ საინჟინრო მომსახურებას გთავაზობთ. ეს არის საკმაოდ გამოცდილი პროფესიონალების გუნდი, რომელიც გამორჩეულად მზარდი ჰოლდინგია საქართველოს ბაზარზე. საკმაოდ დიდი პორტფელით და რაც მთავარია საინვესტიციო გეგმების, რომელსაც BMG და უძრავი ქონების პროსპექტი მთელი წლის მანძილზე გაგაცნობთ. მოგესალმებით, დღეს სამშენებლო და სარემონტო მასალების ბაზარი იქნება ჩვენს ფოკუსში და სამივე ბლოკში სტუმრებით ამ თემატიკაზე დაუბადეშით. 2020-2023 წლებში სამშენებლო მასალების სექტორის შემოსავალი გაორმაგდა გალდან დაგარდის კვლევის მიხედვით. სამშენებლო და სარემონტო მასალების სექტორი ბოლო 5 წელში საშუალოდ 12.3%-იან ზრდას აჩვენებდა. 2023 წლის ბოლოსკე 5.3 მილიარდ დოლარიან მაჩვენებელს მიაღწია. მოკვლევის შედეგებზე გალდან დაგარდის სექტორული კვლევების მიმართულების უფროსი კახა სამყურაშვილი და გალდან დაგარდის ანალიტიკოსი ოთარ ცუხიშვილი ისაუბრებენ. რა წილი მოდის იმპორტირებულ და ადგილობრივი წარმოების პროდუქციაზე და როგორ ვითარდება ინდუსტრია ბაზრის ტენდენციებს ნოვას გენერალურ დირექტორთან ედიშერ ხიმშიაშვილთან ერთად მიმოვიხილავთ. და გადაცემის ბოლო ბლოკში საქართველოსში სამშენებლო მასალის პირველ აპლიკაცია Buildis გაგაცნობთ, რამდენიმე მომწოდებას და კატეგორიას აერთიანებს აპლიკაცია და როგორია მოთხოვნა დისტანციურ შესყიდვებზე. დეტალებს თეო ზანგურაშვილი Buildis აღმასრულებელი დირექტორი მოგუყვება. ვიდრე სტუმრები შემოგვიერთებიან სტუდიაში, იქამდე გასული და მიმდინარე კვირისთვის სექტორის მთავარ სიახლეებს გადავხედოთ. TBC კაპიტალის უძრავი ქონების მიმოხილვის მიხედვით მაისში თბილისში 712 ახალი ბინა გაიყიდა, რაც წლიურად 12%-იან ზრდას ნიშნავს. ამასთან 11%-ით შემცირდა მოთხოვნა ძველ ბინებზე. მაისში ჯამურად 2340 ძველი ბინა გაიყიდა. ახალი ბინების გაყიდვის ზრდის ფონზე მთლიან ტრანზაქციებში მათმა წილმა 23%-ს მიაღწია. საშუალო გასაყიდი ფასი წინა წელთან შედარებით გაზრდილია როგორც ახალ, ასევე ძველ ბინებზე. კითხულობთ კვლევაში. ამასთანავე მიმოხილვის მიხედვით მაისში აპრილთან შედარებით საშუალო გასაყიდი ფასი ახალ ბინებში კვადრატულ მეტრზე $1027 ღირდა, რაც თვიურად 1.2%-იან შემცირებას ნიშნავს. ძველი ბინების ფასი კი 0.5%-ით შემცირდა და მაისში 1 კვადრატულ მეტრზე $1228 შეადგინა. გაზრდილი ლოგისტიკური ხარჯების გამო შესაძლოა სამშენებლო და სარემონტო მასალებზე ფასები გაიზარდოს. ამის შესახებ BMG-სთან გორგიას გენერალურმა დირექტორმა თორნიკე გურულმა განაცხადა. მისივე ინფორმაციით, იანვარ-ივნისში გაყიდვები 20%-ამდე გაიზარდა, მთავარი მომწოდებელი კი კვლავ თურქეთი იყო. ხარჯები და აი ამ გაზრდილ ხარჯებს ბუნებრივია პროდუქტი დიდად ვერ იტანს. სწორედ ამიტომ ჩვენ ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს მომწოდებლებთან, რომ მომხმარებელზე ეს ნაკლებად აისახოს. როგორც იცით, საქართველოში ნაკლებად ვაწარმოებთ სამშენებლო სარემონტო მასალებს, ძირითადი ნაწილი შემოდის საზღვარგარეთიდან. ძირითადი მომწოდებლები ამ მიმართულებით არის თურქეთი, ასევე ჩინეთი, ბოლო პერიოდში გააქტიურდა ინდოეთი. თუ ჩვენ დავაკვირდებით სამშენებლო ნებართვებს, რამდენი გაიცა ბოლო პერიოდის განმავლობაში, ადვილად შევხედავთ, რომ თბილისში, არა მარტო თბილისში, ბათუმში და რეგიონებშიც უფრო მეტი მშენებლობა ხორციელდება და უფრო მეტ ბინებს იბარებენ მომხმარებლები. შესაბამისად, ნიშნავს ეს, რომ მომხმარებელს მომავალში დაძირდება სამშენებლო სამომწო პროდუქტები და ეს რაოდენობა დაახლოებით 15-20% გაიზრდება.
მიწის სისტემური რეგისტრაციის პროგრამით იუსტიციის სამინისტრომ ქვეყნის მასშტაბით უკვე მილიონზე მეტი მიწის ნაკვეთი აზომა. სამუშაობების ნახევარი კი ბოლო ერთი წლის განმავლობაში განხორციელდა. პრემიერ-მინისტრის ინფორმაციით დღეში საშუალოდ 3500-4000 მიწის ნაკვეთი იზომება, დაახლოებით 2700 კი რეგისტრირდება. პარლამენტში ყოველწლიური მოხსენების დროს ირაკლი კობახიძემ აღნიშნა, რომ ამჟამად ქვეყანაში იუსტიციის 11 სახლი შენდება, რომელთა დასრულების შედეგად უწყება ყველა მნიშვნელოვან პუნქტში ფუნქციონირებს. ხალტუბაში მდებარე სანატორიუმები რკინიგზელი და იმერეთი ისევ ვერ გაიყიდა სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ სანატორიუმების საპრივატიზაციოდ პირობიან ელექტრონულ აუქციონზე 7 ივნისს გამოიტანა სანატორიუმი რკინიგზელის საწყისი ფასი 5.115.000 ლარი იყო სანატორიუმი იმერეთის საწყისი ღირებულება კი 3.124.500 ლარს შეადგენდა ხალტუბას ახალი სიცოცხლის პროექტის ფარგლებში 2022 წელს ეკონომიკის სამინისტროს სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ ბიზნეს სექტორს 14 ყოფილი სანატორიუმი საპრივატიზებო პაკეტი წარუდგინა, რომელთა ღირებულება 50 მილიონ ლარს შეადგენდა. დღეს მდგომარეობით პრივატიზებულია ყოფილი სანატორიუმები თბილისი, უშიშროება, წყალტუბო და სამგურალი გაყიდული ობიექტების ჯამურმა ღირებულებამ კი 16 მილიონ 265.300 ლარი შეადგინა. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით, თბილისის საგარეჯოს გზის მშენებლობა მიმდინარე წელს დასრულდება. გზის პირველი მონაკვეთი ვაზიანის შემოვლით თიგზაკი ექსპლუატაციაში გასულ წელს შევიდა და ახალი გზის 4 კილომეტრიანი მონაკვეთით ავტოტრანსპორტი უკვე სარგებლობს. თბილისის საგარეჯოს გზის მშენებლობა სამ მონაკვეთადაა დაყოფილი. პროექტის ფარგლებში შენდება 4-ზოლიანი ცემენტ-ბეტონის ჩქაროსნული საავტომობილო გზა. ორ მონაკვეთზე, რომელიც ჯამში 31 კილომეტრია, ვაზიანის საგარეჯოსა და საგარეჯოს შემოვლით გზას მოიცავს, სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს და მისი დასრულება მიმდინარე წელს იგეგმება. აცხადებენ ინფრასტრუქტურის სამინისტროში. თბილისის საგარეჯოს 35 კილომეტრიანი გზის მშენებლობა სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება და მისი ჯამური ღირებულება 527 მილიონ ლარზე მეტია. აჭარაში გონიოსა და მახოს ხიდების დამაკავშირებელი ახალი საავტომობილო გზის რეაბილიტაცია დასრულდა. პროექტის სამ ეტაპად განხორციელდა და საერთო ჯამში სარეაბილიტაციო სამუშაოები ჩაუტარდა 6 კილომეტრამდე საავტომობილო გზას. 1 ივლისს გაიხსნა 2.2 კილომეტრიანი სიგრძის საავტომობილო გზაც, დაიგო ასფალტი ბეტონის საფარი, მოეწყო სხვადასხვა სახის გზის დამცავი ნაგებობა, ბეტონის საყრდენი კედლები, გინა ბეტონის მილები, თვალამრიდები, ასევე მდინარე ჭოროხის მარჯვენა სანაპიროზე მნიშვნელოვანი ნაპირ სამაგრის სამუშაოები განხორციელდა. და აღნიშნული მიმართულება ალტერნატიული გზის ფუნქციასაც შეითავსებს, რაც ფრიდონ ხალვაშის ქუჩაზე საავტომობილო მოძრაობის განტვირთვას შეუწყობს ხელს. ტოსკანას რეგიონული ხელისუფლების გადაწყვეტილებით 30.000-მდე ევროს გადაუხდიან ყველას, ვინც მოსახლეობისგან დაცრილ მაღალმთიან ქალაქებში სახლის შეძენას გადაწყვეტს. პირობები კი შემდეგნაირია. იტალიის მასშტაბით განაპირა სოფლები და ქალაქები მოსახლეობის კრიზისს განიცდიან, რეზიდენტები უკეთესი სამსახურების ძებნაში საცხოვრებელს ტოვებენ და საცხოვრებლად დიდ ქალაქებში გადადიან. სანაცვლოდ კი მცირე დასახლებები მიტოვებული სახლების ამარ არჩებიან. ამ პრობლემის გადასაჭრელად იტალიის ზოგიერთ რეგიონში სახლები აუქციონზე 1 ევროდ იყიდება. თუმცა ტოსკანას ხელისუფლებამ მათგან განსხვავებული სქემა მოიფიქრა. დასახლება მთებში 2024-ის პროექტის ფარგლებში დარეგისტრირებული კანდიდატები ტოსკანაში უძრავი ქონების შეძენას 10-დან 30.000-მდე ევროს მიიღებენ. მთავარი პირობაა, რომ სახლი იმ მაღალმთიან სოფლებსა და ქალაქებში მდებარეობდეს, რომელთა მოსახლეობაც 5000-ზე ნაკლებია. ასეთი დასახლება ტოსკანაში 119-ია. გარდა ამისა, მთავრობის ფინანსური კონტრიბუცია არ უნდა აღემატებოდეს სახლის შეძენისა და რემონტისთვის საჭირო თანხების 50%. გრანტის მისაღებად რეგისტრაციისთვის მკაცრი მოთხოვნების დაცვაა საჭირო. აპლიკანტები იტალიის ან ევროკავშირის წევრი რომელიმე სხვა ქვეყნის მოქალაქეები უნდა იყვნენ, ან არა ევროკავშირის ქვეყნებიდან ევროკავშირში ცხოვრების მინიმუმ 10 წლიანი ნებართვა ჰქონდეთ. გარდა ამისა, კანდიდატები იტალიის რომელიმე ქალაქის ან სოფლის რეგისტრირებული რეზიდენტი უნდა იყოს, თუმცა არ უნდა ცხოვრობდეს მაღალმთიან რეგიონში. 2023 წელს ბეტონის წარმოება რეკორდულ 4.3 მილიონ კუბურ მეტრამდე გაიზარდა, რაც ინფრასტრუქტურული პროექტებით და გაზრდილი სამშენებლო აქტივობებით იხსნება. ამის შესახებ მიმოხილვას გალტენ ტაგარდი აქვეყნებს. მიმოხილვის თანახმად, ბეტონის ფასის სწრაფი ზრდა 2022 წლიდან დაიწყო, რაც მაღალმა მოთხოვნამ და ცემენტის ფასის ზრდამ განაპირობა. ამასთან, როგორც გალტი აღნიშნავს, სამშენებლო მასალების სექტორის შემოსავალი 2023 წლებში თითქმის გაორმაგდა, რაც პანდემიის შემდეგ მშენებლობის სექტორის სწრაფი აღდგენით და ფასების ზრდით
იყო განპირობებული. აღსანიშნავია, რომ სამშენებლო მასალების დიდი ნაწილი ადგილობრივად იწარმოება, მათ შორის ცემენტის მოხმარება ძირითადად ადგილობრივი წარმოებით მოხმარების 93%-ზეა საუბარი, დაკმაყოფილდა 2023 წელს. ცემენტის ფასებმა სწრაფად დაიწყო ზრდა 2022 წლის შემდგომ, რისი მიზეზიც კლინკერისა და ქვანახშირის ფასის ზრდა იყო. რაც შეეხება არმატურის მოხმარებას, 2023 წელს მის მამოცულობამ 558 მილიონ კილოგრამს მიაღწია, ამასთან არმატურის ადგილობრივი წარმოება წლიურად 14.5%-ით შემცირდა და შესაბამისად მოთხოვნა იმპორტით დაკომპენსირდა 2023 წელს. რა ზომის არის სამშენებლო და სარემონტო მასალების ბაზარი და როგორია იმპორტირებული და ადგილობრივი წარმოების მაჩვენებლები, დეტალებზე სასაუბროთ სტუდიაში კვლევის ავტორებთან ერთად გავაგრძელებთ გალტენ ტაგარტის სექტორული კვლევების მიმართულების უფროსი კახა სამყურაშვილი და ანალიტიკოსი ოთარ ცოხიშვილი არიან ჩვენი სტუდიის სტუმრები და დროა რომ მათთან გადავინაცვლოთ. დღემშვიდობისა, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში ძალიან ხუცლიანი შედეგები შეჯამებით რომ დავიწყოთ, ალბათ საინტერესო იქნება, რა საჩვენებს კვლევის შედეგები ოთოკის მეთ. მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. რაც შეეხება სამშენებლო და სარემონტო მასალების სექტორს, ეს სექტორი 2018-2023 წლებში საკმაოდ სწრაფად იზრდებოდა. საშუალო წლიური ზრდა იყო 12.3% და 2023 წელს სექტორის ზომა მიაღწია 5.3 მილიარდ ამერიკულ დოლარს. თუმცა სანამ ამ ზრდის განმეორებელ ფაქტორებზე გადავა, მოკლედ განმარტავ რა ვსგულისხმობთ, როცა ამ სექტორს ვეხებით და რა მასალები და პროდუქტები შედის ამ სექტორში. პირველ რიგში დავიწყებ სამშენებლო მასალებით. სამშენებლო მასალებში შედის ისეთი მასალები, როგორც არის ცემენტი, არმატურა, ბეტონი, ასფალტბეტონი, ინერტული მასალები და სხვა. რაც შეეხება სარემონტო მასალებს, აქ გამოიყენება გულისხმობ ძირითადად იმ მასალებს, რომლებიც ძირითადად რემონტის და მოპირკეთების დროს გამოიყენება. როგორც არის მაგალითად კაფელმეტლახი, როგორც არის შპალერი, კარფანჯარა, ლამინატი და ასე შემდეგ. თუმცა ეს მასალები შეიძლება მშენებლობის დროსაც გამოიყენებოდეს, მაგრამ ძირითადად გამოიყენება სწორედ აი ამ რემონტის კეთების დროს. შედარებით მცირეა ავეჯისა და საყოფაცხოვრებო ტექნიკის ბაზრის ზომა, თუმცა მათი წილი საკმაოდ მნიშვნელოვანია ამ სექტორში. დაუბრუნდები მთავარ ზრდის განმეორებელ ფაქტორებს. აქ გვაქვს ორი ძირითადი ფაქტორი. პირველი ეს არის ფასი და როგორც თქვენ ახსენეთ 2021 წლიდან ფასი საკმაოდ გაიზარდა ამ სამშენებლო და სარემონტო მასალებზე და ამას შეგვიძლია მოგვიანებით ვისაუბროთ. და მეორე გამომწვევი ფაქტორი ზრდის არის მოთხოვნის ზრდა სამშენებლო და სარემონტო მასალებზე. ამ ნაწილს თავისთავად აქვს სამი გამომწვევი ფაქტორი. პირველი ეს არის ინფრასტრუქტურული დანახარჯები სახელმწიფოს მხრიდან. ინფრასტრუქტურული დანახარჯები, როგორც ვთქვით, ყოველწლიურად მზარდია და მშპ-სთან მიმართებით 2023 წელს შეადგინა 8.5%, რაც საკმაოდ მაღალია, თუ შესაძარის ქვეყნებთან მიმართებით ავიღებთ. მეორე მიზეზს რაც შეეხება, მეორე მიზეზი არის გაცემული ნებართვების რაოდენობა. როგორც ვთქვით, ესეც მზარდია და 2023 წელს საქართველოში სამშენებლო ნებართვების მოცულობა იყო რეკორდული მოცულობა დაფიქსირდა და აქედან გამომდინარე ეს ქმნის მოთხოვნას როგორც სამშენებლო ასევე სარემონტო მასალებზე და გამომდინარე იქიდან რომ ნებართვებია ეს პროცესი განგრძობითია, ანუ მომავალშიც ზრდაში ხელს შეუწყობს ამ სექტორს. სამშენებლო მიმართულება იყო გაორმაგებული 2023 წლებში, ერთია რომ იზრდებოდა 12.3%-ით და მეორეა რომ სამშენებლოში კიდე უფრო მაღალი იყო ეს მონაცემები, ამიტომ არსებულ ტენდენციას სუსტად ასახავს შეიძლება ითქვას თქვენი კვლევის შედეგები. რაც შეეხება მესამე მიზეს, რამაც მოთხოვნა ესე გაზარდა, ეს არის გაყიდული ბინების რაოდენობა. როგორც პანდემიის შემდგომ საცხოვრებელი უძრავი ქონება თბილისში და სრულიად საქართველოში სწრაფად აღდგა და 2022 და 2023 წლებში ამას დაეხმარა მიგრანტების ეფექტი. და როგორც თბილისში, ასევე ბათუმში რეკორდული რაოდენობის საცხოვრებელი ფართების გაყიდვა დაფიქსირდა. რამაც რა თქმა უნდა მოთხოვნა გააჩინა როგორც სარემონტო, ასევე ავეჯსა და საყოფაცხოვრებო ტექნიკაზე. რომ შევაჯამო მოკლედ, ის ორი ფაქტორი, ფასის და მოთხოვნის ფაქტორია, რაც ამ ზრდას განაპირობებს და ორჯერ ზრდაც ამ სექტორის სწორედ ამ ფაქტორებმა განაპირობეს და მომავალშიც რა ტემპით გაიზრდება ეს სექტორი, სწორედ ამაზე იქნება დამოკიდებული. კახასთან გადავიდეთ, თუ შეიძლება, საკმაოდ მნიშვნელოვანი ზრდა მივიღეთ ხო ბოლო პერიოდში და ამ ზრდასთან მიმართებაში რამდენად გაიზარდა ადგილობრივი წარმოება და რა მიმართულებებით, თუ შეიძლება. კი ბატონო, ადგილობრივი წარმოების ნაწილში
კარგი იქნება თუ შევხედოთ ქვე სექტორების მიხედვით, აი როგორც ოთარმა აღნიშნა, ჩვენ უყურებთ ამას ცალკე სამშენებლო მასალებს, ცალკე სარემონტო მასალებს, ავეჯსა და ტექნიკას და აქ ცოტა განსხვავებული სურათები გვაქვს. პირველ რიგში სამშენებლო მასალებით რომ დავიწყოთ, აქ ძირითადად ადგილობრივი წარმოება, მაგალითად ცემენტის დაახლოებით 93% ადგილობრივი წარმოება, მხოლოდ მცირე მოცულობა ის 7% შემოდის თურქეთიდან და აზერბაიჯანიდან. ბეტონის შემთხვევაში ბუნებრივი ადგილობრივი წარმოება ზევარ და მოხედავთ იმას რომ იზრდება მოთხოვნა ვეწევით წარმოების კი, რა თქმა უნდა, ანუ აქ ტრანსპორტირების საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ არც ისე მარტივად ტრანსპორტირებადია მაგალითად იგივე ცემენტი. და ანუ მესამე ესეთი მნიშვნელოვანი პროდუქტი რაც არის არმატურა, ანუ არმატურის წარმოებაც საკმაოდ ისეთი სოლიდური გვაქვს ზოგადად საქართველოში და წინა წლებში საშუალოდ სადღაც 70-75% ადგილობრივი წარმოებით კმაყოფილდებოდა ამ საქართველოში მოთხოვნა. თუმცა ეს სურათი ცოტათი შეიცვალა 2023 წელს, როდესაც ასევე საკმაოდ გაგვეზარდა იმპორტი. ძირითადად ეს მოხდა რუსეთიდან და ირანიდან შემოსული დიდი ნაკადებით. რისი განმარტებელი მთავარი მიზეზიც არის ფასთა შორის სხვაობა, უფრო იაფია ამ ეტაპზე მაგალითად რუსული და ირანული არმატურა ქართულთან შედარებით და ამან განაპირობა ესე რომ ვთქვათ ეს ზრდა. საბოლოო ჯამში რომ შევაჯამოთ, ანუ ცემენტის, ბეტონის და არმატურის ნაწილში ძირითადად, ზოგადად სამშენებლო მასალების ნაწილში ძირითადად ადგილობრივი წარმოება გვაქვს, თუმცა იგივეს თქმა არ შემიძლია დანარჩენ ქვე სექტორებზე. მაგალითად, უკვე დანარჩენს ქვე სექტორებსაც როგორია ტექნიკაში ალბათ უკვე ექნება. კი ბეტონო, დავიწყოთ მაშინ სარემონტო მასალებიდან, სადაც შედარებით რაღაც აქტივობა გვაქვს მეტნაკლებად. აქ უდიდესი ნაწილი არის იმპორტირებული 80%, ანუ ბევრი სხვადასხვანაირი პროდუქცია შედის, როგორც ცოტარმა აღნიშნა, ეს არის კაფელმეტლახი, კარფანჯარა, მილები, პროფილები და ასე შემდეგ, უამრავი სხვადასხვა დასახელების პროდუქცია და ჩვენ ძირითადად რაღაც ნიშურ პროდუქტებში გვაქვს მაგალითად აქ რაღაც წარმოებები, ეს იქნება მაგალითად პლასტმასის მილები, ზოგადად პლასტმასის პროდუქცია, ასევე გვაქვს კარფანჯრის წარმოებაში გარკვეული აქტივობა, ასევე მაგალითად კაბელებში და ეს არის ძირითადად რაც აი ამ თუნდაც იმ რაღაც 20%-ამდე მაჩვენებელს ადგილობრივი წარმოებისას განაპირობებს. რაც შეეხება აი საყოფაცხოვრებო ტექნიკას ხსენებიდან, აქ დავაზუსტებ, რომ აქ არ შედის მობილური ტელეფონები და კომპიუტერი, ზირთად შედის აი საყოფაცხოვრებო ელექტრონული პროდუქცია. აქ მიზერული გვაქვს ადგილობრივი წარმოება, მხოლოდ რაღაც იშვიათი ერთი დასახელების პროდუქციას ვაწარმოებთ, რომელიც ექსპორტზეა ორიენტირებული. დანარჩენი მოიხსენებათ, ნუ ჩვენ არ გვაქვს ზოგადად არც საყოფაცხოვრებო და არც არასაყოფაცხოვრებო ელექტრონიკის ნაწილში რამე გამოცდილება მნიშვნელოვანი ადგილობრივი წარმოების და ნუ ამ შემთხვევაში სრულად იმპორტზე ვართ დამოკიდებული და ნუ ბოლოს გვაქვს ავეჯი. სადაც არც ისე ცუდად არის მდგომარეობა. ხო, არც ისე ცუდად არის ნამდვილად, სადღაც მე-4-ი, ანუ ამ ნაწილში გვაქვს ჩვენ ადგილობრივი წარმოების წილი და ანუ ასევე აქ გასათვალისწინებელია ის ფაქტორი, რომ ბევრი მცირე წარმოებელია ბაზარზე, რისი აღრიცხვაც პირობითად ბევრად უფრო რთულია ვიდრე მსხვილი წარმოებლების შემთხვევაში და ამიტომ ვარაუდობთ, რომ შესაძლოა არაფორმალური ეკონომიკის წილი უფრო მაღალი იყოს და ანუ ადგილობრივი წარმოება პირობითად 25%-ზე მაღალიც კი იყოს, რაც ნუ ოფიციალურად ესე რომ ვთქვათ, ჩანს რიცხვებში. საბოლოო შემთხვევაში ადგილობრივ წარმოებაში გულისხმება სერიული წარმოების სხვადასხვა თუ ეგრეთ წოდებული რაღაც დამზადება, ზოგადად ნებისმიერი ტიპის რაღაც პროდუქტის შექმნა, ანუ რა მაგალითად იქნება ეს რაღაც სამზარეულოს დამზადება თუ სხვა ისეთი რაღაც პროდუქციის, რომელსაც როგორც წესი რემონტის დროს საოჯახო მეურნეობები უკვეთავენ სხვადასხვა ინდივიდუალურ წარმოებას, აქ ყველაფერი მოიაზრება. ნუ საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ აი რო შევაჯამოთ, სამშენებლო მასალებში ბევრია დიდი ადგილობრივი წარმოების წელი, სარემონტო მასალებში და ავეჯში სადღაც 20-25%-ის ფარგლებში მერყეობს, ხოლო ტექნიკის ნაწილში არის მიზერული ადგილობრივი წარმოება. რამდენიმე წლის წინაც ქონდა გალც ანალოგიური გლოო, პირველი იყო მაშინ, მეგონი იმის მასთან შედარებით რა შეიცვალა და მარტივად რომ გაუმჯობესება. მარტივად რომ შევაჯამოთ, სამწუხაროდ ესეთი რაღაცა გაუმჯობესება რომელიმე ნაწილში რო აი რაღაც ადგილობრივი საბოლოო ჯამში თითქმის იდენტური ტემპით იზრდება იმპორტული პროდუქცია და ადგილობრივი წარმოება და შეიძლება ითქვას, რომ ცოტათი უფრო სწრაფად იმპორტიც იზრდება და ანუ რაღაცა ისეთი დრამატული ნახტომი ჩვენ რაღაც ადგილობრივი წარმოების ნაწილში არ ქონდეთ. ზირთად ადგილობრივი წარმოება იზრდება და ვითარდება სწორედ სამშენებლო მასალების ნაწილში. ბოთო, რომელია ძირითადი ქვეყნები, საიდანაც ვახორციელებთ იმპორტს ამ პროდუქციისას და ამ მიმართულებით თუ გვაქვს რაიმე ცვლილება კოვიდის შემდეგ, ან სხვადასხვა მიმართულებით იყო ცვლილებები იგივე საკონტეინერო გადაზიდვების ფასი შეიცვალა და ასე შემდეგ, დღესდღეობით რა არის რომელია მთავარი ქვეყნები? დიახ.
ჩვენი თავარი იმპორტიორი ქვეყნები სარემონტო და სამშენებლო მასალების სექტორში არიან, ძირითადად მეზობელი ქვეყნები, სწორედ მათზე მოდის 9%-ზე მეტი იმპორტირებული პროდუქციის ღირებულების, თუმცა ყავს ისეთი ქვეყნებიც, როგორიც არის მაგალითად ჩინეთი თუ ირანი. დავიწყებ ყველაზე დიდი იმპორტიორი ქვეყნით, ეს არის თურქეთი და მისი წილი დაახლოებით 35%-ია იმპორტირებული პროდუქციის ღირებულების. მას მოყვება ჩინეთი, ჩინეთზე მოდის პროდუქციის ღირებულების მეხუთედი დაახლოებით და რუსეთის, ირანისა და აზერბაიჯანის წილები შედარებით მცირეა. რაც შეეხება ცვლილებებს ბაზარზე, დიდად ცვლილება არ მოხდა, რომ თავარი ჩვენი პარტნიორი ქვეყნები ესენი იყვნენ, თუმცა აღნიშნავ უკრაინიდან შემოსული სარემონტო და სამშენებლო მასალების კლებას. თუ უკრაინიდან შემოსული ამ პროდუქტების წილი დაახლოებით 5-6%-ის ფარგლებში მერყეობდა 2021 წელს 6% იყო, ეხლა მკვეთრად არის შემცირებული ომის დაწყების შემდეგ და დაახლოებით 10%-ია ჩამოსული, თუმცა ადგილობრივმა სექტორმა ალტერნატიული გზები იპოვა და უკვე სხვა ქვეყნებიდან ესეთი რამდენად არის ამ სიაში არა შემოგვაქვს და რამდენად მზარდია რუსეთი არის მესამე ადგილზე სამშენებლო და სარემონტო მასალების სექტორში ძირითადად შემოგვაქვს ტექნიკა შემოგვაქვს რკინის ფოლადის მასალები და ასე შემდეგ და რუსეთის წილი მნიშვნელოვნად არ შემცირდა დაახლოებით 10%-ის ფარგლებში იყო წინა წლებშიც და ამ წილში ნარჩუნდება თუმცა ფასები რადგან ახსენეთ წაიღანოს ვახსენე 2021 წელს მნიშვნელოვნად მომატებული ფასები რაც გამოწეული იყო პანდემიის შემდგომ მიწოდების ჯაჭვების გადატვირთვით და ტრანსპორტირების ხარჯები დაახლოებით 5-6 გაიზარდა, ამან რა თქმა უნდა გავლენა მოახდინა როგორც სარემონტო ასევე სამშენებლო მასალების ფასებზე საქართველოში და მთელ მსოფლიოში. რეალურად ეს იყო იმ ხელა ზრდა რა მასშტაბითაც საქართველოში ვიხილეთ უძრავი ქონების გაძვირება სულ გვესმოდა მთელი ამ ბოლო წლების განმავლობაში რომ მიზეზი გაძვირების იყო ის რომ გაძვირდა ლოგისტიკა, გაძვირდა საკონტეინერო გემი, ბევრი მიმართულებით მოკლედ ფასები იყო მზარდი. ამდენად მაღალი იყო საერთაშორისო ბაზრებზე ჩვენ მეზობელ ქვეყნებში შეიძლება შეფასების ნამდვილად რომ ჩვენთან ამ მასშტაბით შეიძლება და ასახულიყო ეს ყველაფერი. დიახ. რაც შეეხება სამშენებლო მასალების ფასებს, აი სწორედ ამ 2021 წლიდან მნიშვნელოვნად მომატებულმა ფასებმა, რა თქმა უნდა, დიდი როლი ითამაშა სამშენებლო სექტორის ფასების ზრდაში და უძრავ ქონებაზე ფასების ზრდაში, თუმცა ეს რა თქმა უნდა არ იყო ერთადერთი განპირობებული ფაქტორი. 2021 წლის შემდეგ, 2022 წლის მეორე ნახევრიდან უკვე ხედავთ ფასების დასტაბილურებას ამ სამშენებლო და სარემონტო მასალების ბაზარზე და ბოლო ერთი წლის განმავლობაში ფასები თითქმის არ შეცვლა ამ ბაზარზე. თუმცა 6 თვის წინ დაახლოებით დაიწყო წითელი ზღვის კრიზისი, რამაც შესაძლოა გავლენა იქონიოს იმპორტის ფასებზე. ეს განსაკუთრებით ეხება ჩინურ პროდუქციას, რადგანაც ამ გზით ძირითადად ჩინური პროდუქცია შემოდის საქართველოში და როგორც წარმოახსენე, ჩინეთის წილი საკმაოდ ჩინეთი ამ სექტორში საკმაოდ მნიშვნელოვანი სავაჭრო პარტნიორია საქართველოსთვის, დაახლოებით მეხუთედი მოდის ჩინეთში ამ სექტორში, ჩინეთიდან იმპორტირებული პროდუქტები დაახლოებით მეხუთედს შეადგენს იმპორტირებული პროდუქტების ამ სექტორში და ამა შეიძლება საფრთხე შეუქმნას გააზრდოს როგორც ტრანსპორტირება, გაზრდოს ასევე დრო და შეიძლება საფრთხეს წარმოადგენდეს ეს ფასებისთვის. დიდი მადლობა კვლევის ავტორებს მიმოხილვის შედეგების პრეზენტაციისთვის. ადგილობრივი წარმოების გაზრდა მნიშვნელოვანია ბაზარზე მომუშავე მსხვილი ბანკებისთვისაც. TBC-ის ინფორმაციით, ბოლო 3 წელიწადში სარემონტო მასალების წარმოებაში TBC ბანკის ინვესტიცია 1 მილიარდ ლარზე მეტია. როგორც TBC-ის მსხვილი და საშუალო კორპორაციული კლიენტების მომსახურების დეპარტამენტის უფროსმა გიორგი დარჩიაშვილმა BMG TV-ს გადაცემა ბიზნესის კვირეულში განაცხადა, დეველოპერულ სექტორში სამშენებლო მასალების კუთხით ძირითადად ადგილობრივად წარმოებული პროდუქცია გამოიყენება. თუმცა სარემონტო მასალების კუთხით იმპორტირებული პროდუქტი დომინირებს, რაც 70%-ს უტოლდება. რას ვაწარმოებთ და რის ექსპორტს ვახორციელებთ ბაზარზე? არსებული ვითარებას სტუმართან ერთად მიმოვიხილავთ. ედიშერ ხიმშიაშვილი, ნოვას გენერალური დირექტორია, ჩვენი სტუდიის შემდეგი სტუმარი. გესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის. წინა გამოსვლებთან საუბრობდით, როგორი იცვლება მოკლედ წარმოება სამშენებლო და სარემონტო მასალების მიმართულებით. ნოვა ერთ-ერთია, ვინც გარკვეულ მიმართულებით ადგილობრივად აწარმოებს პროდუქციას და რომ გითხრათ, თქვენს პორტფოლიოში რა რაოდენობის ადგილობრივი წარმოების პროდუქტია და რამდენად იზრდება ეს წლიდან წლამდე?
მიმართულებით, შეიძლება
რომ დაიჭირო მოკლედ ესე რომ ვთქვათ. ამდენი გვაქათვისებულია იქ, სადაც შეგვიძლია და ეს უპირატესობა გაგვაჩნია, იქ ათვისებს მეჩვენებელი რა არის და კიდევ რა გვაქვს პოტენციალი. მე თავისუფლად შემიძლია გითხრათ, რომ მიმართულებებს, სადაც მაგათა ნოვაჩევი და ან ფიქრობს, რომ კიდევ უფრო გაძლიერდეს, მგონია რომ ჩვენ შეგვიძლია რომ 100% დავხუროთ იმპორტი და სულად ადგილობრივ წარმოებებზე ვიყოთ დამოკიდებული. თუმცა იცით, რომ ეს სფერო ძალიან ბევრია და პროდუქტი ჩამოთვალი ძალიან ბევრია. მე შემიძლია მაგალითად იმ პროდუქტებზე ვისაუბრო და წილზე, რომელსაც ნოვა აწარმოებს, მაგრამ ამის მიღმა ძალიან ბევრია მათ შორის ვისაუბრეთ, წინა გამოსვლას კერამიკა, ლამინატი, კარის მიმართულება, აი ძალიან ბევრი მიმართულებებია, თუმცა ტენდენცია აშკარად არის იმისკენ, რომ ამ მიმართულებით წარმოებები უფრო იზრდება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია. მოთხოვნა როგორია ადგილობრივ წარმოებაზე? მომხმარებელი რამდენად მიეჩვია, რომ ქართული შეიძლება იყოს კარგი ხარისხის და იყიდოს, აი ამ ნაწილში გიწევს თქვა? შორის სულ რამდენიმე კვირის წინ დავასრულეთ კვლევა და ერთ-ერთი კითხვის ერთ-ერთი შემადგენელი იყო რამდენად ენდობიან ქართულ პროდუქტს. მინდა გითხრათ, რომ ეს მოკლედ დამოკიდებულება პოზიტიურისკენ იცვლება ყოველდღიურად და ყოველწლიურად. ანუ საქართველოს მოსახლეობა ქართულ წარმოებას საკმაოდ მაღალი დოზით ენდობა, იმიტომ რომ არაერთხელ გამოიცადა და მათ შორის ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა წლების წინ, რავი 10 წლის წინ, 15 წლის წინ იყო ეკონომიკა, სადაც ყველაზე მოკლედ ესე ვთქვათ, ეკონომიური მასალები შემოდიოდა, ნიშნავს იმას, რომ ხარისხის თვალსაზრისით მაინც და მაინც ქართული ბაზარი ვერ დაიკვეხნიდა გარკვეულ წლების წინ, მოკლედ ის რომ ის ძალიან ძალიან ხარისხიანი პროდუქტებით იყო გაჯერებული. თანდათან მათ შორის ქართული წარმოებით, მათ შორის მაღალი კონკურენციით დღეს გაცილებით მაღალი არის ხარისხი ბაზარზე და მათ შორის მომხმარებლის მოთხოვნილებაც გაიზარდა. ქართული წარმოების მიმართ საბოლოო ჯამში ჩემი აზრით დღეს საკმაოდ მაღალი ნდობაა და მოთხოვნაც არსებობს. თქვენ ახსენეთ, რომ მომდენო 3-4 წლის განმავლობაში საკმაოდ მნიშვნელოვანი გეგმები გაქვთ ლოკალურად წარმოების კუთხით. ჩვენ გადაცემაში ხშირად მიმოვიხილავთ ხოლმე თუ რა შეიძლება მოხდეს უძრავი ქონების ბაზარზე მომავალში, რადგან ხშირად ჩდება კითხვები, რომ შეიძლება წარბი მიწოდება გაჩნდეს, ამან გამოიწვიოს ფასების შემცირება და გარკვეული რისკების შემცველი შეიძლება გახდეს ბაზარი. ამას როგორ უყურებთ თქვენ და როგორია თქვენი პროგნოზი? კი, ჩვენ ძირითადად წარმოადგენთ სამშენებლო სარემონტო მასალების სექტორს, სადაც ეს რისკი შედარებით მოკლედ გადაწყვეული არის, განსხვავებით სამშენებლო მასალების წარმოებისგან, როგორც არის არმატურა და ცემენტი წარმოება, იმიტომ რომ ისინი პირდაპირ მშენებლობისთვის გამოყენებადია. თუმცა წარმოვიდგინოთ, ახლა რაღაც პერიოდის განმავლობაში ყველა სახლს, ყველა ბინას, ყველა ინფრასტრუქტურას ჭირდება განახლება და ჩვენ ძირითადად აი განახლებაზე ორიენტირებულები ვართ და რაც უფრო მეტი აშენდება ქვეყანაში, ეს არსაბუნებაში არ იკარგება, რაღაც პერიოდში მაინც ჭირდება მოკლედ ესე ვთქვა განახლება. ამიტომ ეს მოკლედ ეს ტენდენცია, რომელიც ჯერ კიდევ მზარდია და ჯერ კიდევ არ ჩანს ის მოლოდინი, რომ რაღაცა უცებ გაჩდება ეს გეფი და ანუ ჯერჯერობით ესეთი მოლოდინები არ არის, პირიქით მზარდია მშენებლობის სექტორი. რა თქმა უნდა, ეს ეხმარება ისეთ კომპანიებს, როგორიც არის ნოვა, რომ მომავალში უფრო მეტი პროდუქტი გაყიდოს, თუმცა რისკის თვალსაზრისით თუ შევაფასებ, კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ სარემონტო მასალების ბაზარი ნაკლებად რისკიანია ამ თვალსაზრისით, ვიდრე სუფთა სამშენებლო მასალების წარმოება. ფასებზე წმინდა რომ გითხოთ, ბოლო პერიოდის განმავლობაში საკონტეინერო გადაზიდვები ისევ გაძვირდა, აი სახა თუ არა სამშენებლო სარემონტო მასალების ფასზე ეს ყველაფერი და მოლოდინები როგორი გაქვთ, როგორც ბაზარზე ერთ-ერთი სხვა? კი, ორი ფაქტორია, რომელმაც შეიძლება რომ გავლენა მოახდინოს დღესდღეობით ფასების დაზე, ეს არის სახა საკონტეინერო გადაზიდვების გაძვირება, რომელიც ისევ დაახლოებით ორჯერ გაძვირდა, ცოტა თიმეჭერ კიდეც ვიდრე ის იყო თუნდაც რამდენიმე თვის წინ, და მეორე ეს არის კურსი. ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ იმაზე, რომ საქართველოში სამშენებლო მასალების ძირით სარემონტო მასალების ძირითადი ნაწილი მაინც იმპორტირებულია და შესაბამისად იმპორტიერებს უწევს, რომ გარკვეულწილად მოკლედ გაყვნენ მოკლედ იმ კურს, რაც არის ქვეყანაში. ну ჯერჯერობით ნოვა შემთხვევაში რო განვიხილოთ, ამას რაიმე მნიშვნელოვანი გავლენა არ მოუხდენია, თუმცა სტაბილურად ამ ტემპის გაგრძელება აუცილებლად გამოიწვევს ფასებში გარკვეულ ასახვას. დამოკიდებულია კიდევ ერთხელ ვიზახი კატეგორიებზე, სადღაც უფრო მეტად დამოკიდებულია პროდუქტზე, რომელიც ლოჯისტიკის მიმართ უფრო სენსიტიურია და ლოჯისტიკის წილი მის თვითღირებულებაში უფრო მაღალია, აი იმ საქონელს აუცილებლად ისეა რაღაცა იწყება გათირობების ტალღა დაახლოებით რა პერიოდის შემდეგ უცებ დაახლოებით 1-დან 2 თვემდე ჭირდება ხოლმე, იმიტომ რომ ჩვენს რო წარმოვიდგინოთ ლოჯისტიკური ციკლი, ну
ამ პერიოდში, როდესაც ახალი შეკვეთების გაკეთება უწევს და ამისთვის ფულის მობილიზება უწევს ბიზნესს, ცდილობს ის, რომ რა თქმა უნდა, ეს ასახოს ფასებზე. და ვიდრე დაგემშვიდობებით, ამდენჯერმე ვახსენეთ, რომ გეგმები არის უახლოეს პერიოდში კიდევ ზრდის მიმართულებით. უახლოეს მიმდინარე წლების განმავლობაში რა არის ნოვას გეგმები ახალ ფილიალებს ან ახალი მიმართულებით ხორუნაელო და სიახლეებს მოხმარებით? მიმართულებებს, რითეილის მიმართულებით ჩვენი ახალი სტრატეგია რო ფრანჩაიზებს ვავითარებთ და არა ჩვენ საკუთარ, არამედ მოკლედ ფრანჩაიზ კომპანიებთან, პარტნიორებთან ვავითარებთ რითეილს. რაც შეეხება წარმოების და ამიმართულებით კიდევ ერთ მინიმუმ ერთ მაღაზიას დავამატებთ. რაც შეეხება წარმოების მიმართულებით, ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში საკმაოდ ბევრი მოკლედ საწარმო ხაზები დაამატა და საწარმო ინფრასტრუქტურა შექმნა. სიმართლე გითხრათ, ამ წელს სრულად ვანდომებთ იმას, რომ ის რესურსები, რაც რეალურად აქვს ამ წარმოებას, სრულად თავისუფლოთ, იმიტომ რომ დღესდღეობით საერთო ჯამში რა ვიღოთ საშუალოდ ნოვას წარმოების 60% რესურსი გვაქვს ათვისებული და ის თავისუფალი სივრცე, რაც გაგვაჩნია, ვცდილობთ, რომ ჯერჯერობით ის სივრცეები მაქსიმალურად შევავსოთ და შემდგომში იმდენად პერიოდი რამდენი შეიძლება ხელი შემშრელი იყოს განვითარებისთვის ან ხوارელოდებით წლის მეორე ნახევარში უფრო კლება სამბაზრე შემცირებას. ისეთ რა არის, პირველი ის, რომ წელს ინფრასტრუქტურულ პროექტებში საკმაოდ დიდი არის სახელმწიფოს ინვესტირება, რაც ჩვენ სექტორზე ძალიან დადებითად მოქმედებს და ზოგადად ამ სფეროზე პოზიტიურად აისახება. რაც შეეხება არჩევნების გავლენას, ზოგადად ყოველთვის არის წინა საარჩევნო პერიოდში გარკვეული დაპაუზებები, გარკვეული პროექტები, ეს არ არის ხოლმე წევანდელი წლის მოკლედ ესე რომ ვთქვათ გამოძახილი, თუმცა არის მეორე მხრივ გარკვეული პოზიტიური ნაბიჯები, როგორც არის მათ შორის, როგორც გითხარით, ინფრასტრუქტურის მიმართულებით სახელმწიფოს მხრიდან საკმაოდ დიდი მოკლედ ესე რომ ვთქვათ ბიუჯეტები. ასე რომ ვფიქრობთ, რომ არჩევნების პერიოდი ეს წელი, ანუ ამ სექტორისთვის უფრო წარმატებული იქნება ვიდრე ნეგატიური. მადლობა. ხოში დღევანდელი ციფრები ამოლოდის ნამდვილად გვიმყარებს. მადლობა საინტერესო პასუხებისთვის და მიმოხილვისთვის. მცირე სარეკლამო ჭრაზე უნდა გავიდეთ, რამდენიმე წუთში კვლავ სტუმართან ერთად დავბრუნდებით და ძალიან საინტერესო აპლიკაციას გაგაცნობთ, რომელიც სწორედ სამშენებლო და სარემონტო მასალების შეძენასა და მოტანაში დაგეხმარებათ. 2 ივლისის უძრავი ქონების პროსპექტს უყურებთ BMG TV-ზე. გადაცემის ამ ნაწილში კი საქართველოსში პირველი სამშენებლო მასალების აპლიკაციაზე უნდა მოგიყვეთ, რომელიც ერთ ონლაინ სივრცეში სხვადასხვა მომწოდებლის სამშენებლო და სარემონტო მასალებს აერთიანებს. ბილდის დახმარებით შერჩეული პროდუქციის არჩევა და შეძენა მომხმარებელს მარტივად ონლაინ ეძლევა. რამდენ მომწოდებელს და კატეგორიას აერთიანებს აპლიკაცია და როგორია მოთხოვნა დისტანციურ შესყიდვებზე, დეტალებს თეო ზანგურაშვილი, ბილდის აღმასრულებელი დირექტორი მოგიყვება, რომელიც ჩვენთან ერთად იმყოფება სტუდიაში. მოგესალმებით, თეო. ესე იგი, პირველივე კითხვა ეს არის, რომ რამდენად შემოვიდა უკვე მომხმარებელი თქვენს აპლიკაციაში და რამდენად მარტივია და უმარტივდება შეძენა პროდუქციის? მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. ბილდი არის სამშენებლო და სარემონტო მასალების პირველი აპლიკაცია, როგორც აღნიშნეთ, რომელიც უკვე 4 თვე არის, რაც მომხმარებლისთვის ხელმისაწვდომი არის, როგორც iOS-ზე, ასევე Android-ზე. მომხმარებლის ინტერესი გაშვების დღიდანვე გვაქვს, იმიტომ რომ ყოველდღურად რეგისტრაციები, გადმოწერები გვემატება და იქიდან გამომდინარე, რომ ზოგადად e-commerce-ი უფრო და უფრო პოპულარული ხდება საქართველოში, სამშენებლო სექტორი ყველაზე ნაკლებად ჩართული იყო ზოგადად ციფრულ ტექნოლოგიებში და ამ ტრანსფორმაციულ ეტაპზე და ამ ყველაფერმა გამოიწვია ის, რომ ბილდის მომხმარებლების ინტერესი ყოველდღურად იზრდება და ხედავთ, რომ რაღაც ბაზარზე საჭირო იყო უკვე მსგავსი პროდუქტის შექმნა. რამდენი მომხმარებელი ყავთ 4 თვეა რაც ხართ ბაზარზე და თქვით, რომ იზრდება ყოველდღურად, დაახლოებით რა რაოდენობაზე ეს? ყოველდღურად გვემატება, სადღაც პირველ რამდენიმე თვეში 10000 იუზერი უკვე ყავდა და ყოველდღურად იზრდება და იზრდება ეს რიცხვი. მოდი თუ შოუს პროდუქტზე გადავიდეთ, იმიტომ რომ ალბათ ეხლა ყველასთვის საინტერესოა, ვისაც რემონტის პროცესი გაუვლია ან ეხლა გადის, ერთ-ერთი ყველაზე რთული პროცესია სამშენებლო მასალების შერჩევა. დიზაინერებისთვისაც და უშუალოდ მფლობელებისთვისაც და ამ აპლიკაციაში რამდენად დიდი არჩევანია და აი რაღაცა მაგ თემებზე რომ გესაუბრეთ. კი ბატონო. და გაგვიმარტივოთ ცხოვრება მე და გუგას ეს. კი, მაგისთვის ვარ ზუსტად. აკ რეალურად ამ ეტაპზე ყავს 30-ზე მეტი მომწოდებელი და ვაერთიანებთ, თითქმის არ არის კატეგორია მასალების, რომელსაც ჩვენ არ მოვიცავთ. ვაერთ ყავს ისეთი მომწოდებლებიც, როგორიც არის დიდი ჰიპერმარკეტები, გორგია, დომინო, ნოვაც მათ შორის ჩვენი პარტნიორი არის და ასევე ყავს კონკრეტული სპეციფიკური პროდუქტის წარმოებლები, მაგალითად Gate 21, რომელიც ძალიან მაღალი ხარისხის ხის მასალას თავაზობს.
მომხმარებელს, სწავს ლიდერ ფიქსი, რომელიც ებოცემენტს აწარმოებს და უშუალოდ კონკრეტული ნიშური მომწოდებლები სწავს და ასევე ჰიპერმარკეტებიც. რაც საშუალებას გვაძლევს, რომ ნებისმიერი ტიპის მომხმარებლის საჭიროებები დავაკმაყოფილოთ, ანუ რეალურად მომხმარებელი შეძლოს რომ ცირე ზომის პროდუქტებიც გამოიწეროს, რაც შეიძლება რომ უცებ დააკლდეს შენებლობის დროს და ასევე რემონტის დაწყების დროს ნულიდან ბოლომდე გასაყვანად ყველაფერი ერთ სივრცეში შეიძლება. ყველა ტიპის პროდუქცია გაქვთ ონლაინ, ყველაფერის დათვალიერება შეიძლება ფერების არჩევანის. კი, ყველაფერი შეიძლება თუ აი მაგალითად ცემენტიდან დაწყებული, აი კონდიციონერით დამთავრებული, რემონტის დასაწყისიდან ბოლომდე რაც გჭირდებათ, ყველაფერი ერთიანად შეიძლება. ერთ გამოწვევას მინდა შევეხო, მაგალითად დღეს როდესაც სხვადასხვა მათ შორის საკმაოდ მსხვილი რიტეილერების ვებგვერდებზე შევდივართ. ძალიან ბევრი პროდუქცია, რომელიც მათ შოურუმებში განთავსებულია, ვებგვერდებზე არ არის. აი, აქ როგორ შეიძლება თქვენ შეიძლება თქვენს აპლიკაციაში გახდეს ხელმისაწვდომი, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში მაინც უწევს ადამიანს ესე შოურუმიდან შოურუმში იაროს. კი, თავიდან როდესაც დავიწყეთ მუშაობა ამ გამოწვევას რეალურად ჩვენს წავაწყდით, იმიტომ რომ ეს ინდუსტრია ნაკლებად გაციფრულებული არის და ბევრ კომპანიებს არ აქვს, და თქვა ციფრულ სივრცეში ეს ინფორმაცია ხელმისაწვდომი. ამისთვის რასაც ვაკეთებთ არის ის, რომ ყველა ჩვენ მომწოდებელს და კომპანიას ინდივიდუალურად ვემუშავებით, ვისაც თქვა არ აქვს ციფრული პლატფორმა, სადაც ამ მარაგებს პროდუქტებს მართავს, მათ ჩვენ მოეხმარებით და უკვე ჩვენი გუნდიერება იმაში, რომ ეს პროდუქტები ჩვენ აპლიკაციაში მაინც მოვახვდეთ. რათან ჩვენი მიზანი ის არის, რომ გარდა იმისა, რომ ერთი მხრივ მომხმარებელს გაუმარტივოთ რემონტის პროცესი, მეორე მხრივ მომწოდებლებს, რომელსაც აი ეს ნიშა არ აქვს შევსებული და დღეს e-commerce პლატფორმებზე არ ჩანან, დავეხმაროთ, რომ გააციფრულონ თავიანთი ბიზნესი, გაყიდვების ახალი წყარო გაიჩინონ, იმიტომ რომ აი ბევრი კომპანია ყავს, ვინც ონლაინ საერთოდ არ ჩანდა აქამდე და ონლაინ შეძენა მათი პროდუქტები მხოლოდ ბილდში შეუძლია მომხმარებელს და ანუ მათთვის ახალი ანუ მომხმარებლის პოტენციური ახალი მომხმარებლის შეძენის ძალიან დიდი შანსი არის. რამდენ ხანში მიგაქვს შეკვეთან და რაიმე არსებობს თუ არა რაიმე ლიმიტები, რომლისზე ნაკლებიც არ შეიძლება ან რომელზე მეტიც არ შეიძლება რომ გამოიწეროს? ლიმიტი არ გვაქვს არანაირი, ანუ შეუძლია მომხმარებელს ერთი აგურით შეუკვეთოს და 10000 აგურით რეალურად მიტანას ვანხორციელებთ იმის მიხედვით, რა ზომის მოცულობა, რა მოცულობის პროდუქტი შეუკვეთა მომხმარებელმა. თუ მცირე ზომის პროდუქტებზეა საუბარი, იმ დღესევაც ვანხორციელებთ მიტანას, მაგრამ მქონია შემთხვევები, როცა მაგალითად აი ძალიან დიდი ოდენობის შეკვეთა გაგვიკეთებია მომხმარებლისთვის და შეიძლება ამ დროს კვირები დაგჭირდეს, რომ ეს შეკვეთა მივიტანოთ. ანუ რეალურად ჩვენ იმას ვუმარტივებთ მომხმარებელს, რომ გარდა იმისა, რომ უკვე გამზადებული პროდუქტი შეუძლია იყიდოს ბილდიდან, შეუძლია რომ შეკვეთაც გააკეთოს, იმიტომ რომ თუ რაღაც დიდ რემონტს, მშენებლობას ეხება საქმე, ესე გამზადებული შეიძლება არ ქონდეს ჩვენს პარტნიორებს ეს მასალები და შეკვეთის განთავსების პროცესის მენეჯმენტსაც ჩვენ უკვეთებთ და მიგვაქვს მეორე უკვე ადგილზე. ხოლო თბილისში თუ ყველგან შეუძლია ეს შეკვეთა გააკეთოს მომხმარებელს? ამ ეტაპზე თბილისში და თბილისის გარე ტერიტორიებს მოვიცავთ, მაგრამ გეგმაში გვაქვს რომ ძალიან მალე უკვე რეგიონებშიც გავიდეთ და ეს ამ ნაწილში რა ჯდება ეს ყველაფერი, ჩვენ რა დავხარჯოთ რო და რესურსი, თქვენ ამ ყველაფერს რა ფასად გააკეთებთ ჩვენს ნაცვლად? მიტანის საფასური თავიდან ბოლომდე ითვლება პროდუქციის მოცულობის მიხედვით, ანუ ჩაშენებული გვაქვს აპლიკაციაში ლოგიკები, რაც ითვლის მაგალითად თუ ერთი რაღაც მცირე ზომის ნიუტი შეუკვეთეთ, ამის გადატანა რა დაждდება და თუ შეუკვეთეთ თქვათ ძალიან დიდი მოცულობის ცემენტი ან ბლოკი, რომლისაც უკვე სპეციფიური ტრანსპორტი გჭირდება, რაც გადამზიდი გჭირდება, რომ ეს პროდუქტი გადაიტანოს, მიიტანოს, ანუ ამის მიხედვით უკვე აპლიკაცია ითვლის ყველაფერს. ანუ ძალიან ინდივიდუალური არის ყველა შეკვეთისთვის რა იქნება მიტანის თანხა. და ბოლო შეკითხვა, ფუნქციურ ნაწილს მინდა შევეხოთ. მაგალითად, რამდენად შესაძლებელია, რომ ერთი და იგივე პროდუქცია შევადაროთ სხვადასხვა ჰიპერმარკეტში და ესე გავაკეთოთ არჩევანი? აი ზუსტად რამდენიმე დღის წინ დავამატეთ ეს ფუნქციონალი. ანუ რეალურად მომხმარებელს შეუძლია, რომ თუ აინტერესებს მაგალითად კაფელი, ნახოს 30 მომწოდებლის განსხვავებული კაფელი, მონიშნოს რომელი შედარება უნდა, შეხედოს ფასებს, ხარისხს, მასალას, ანუ იმ ახასიათებლებს, რაც კონკრეტულად იმ პროდუქტისთვის არის მნიშვნელოვანი და შეადაროს ძალიან მარტივად. ანუ რეალურად სხვადასხვა საიტებზე, ვებგვერდებზე, სოციალურ ქსელებში ამის ძიება აღარ მოუწევს. მე მაქვს კიდევ ერთი კითხვა და ბოლო ეს იქნება ნამდვილად უკან დაბრუნების პოლიტიკა როგორია? ამიტომ ხშირ
შემთხვევაში ხდება რაღაცა სყიდულობთ და იქაც კი ერევათ და შეიძლება ადგილზე სხვა პროდუქცია მოვიდეს. თქვენ შემთხვევაში თუ ისთვალისწინებს და რას ისთვალისწინებს ეს? ხო, ჩვენ შემთხვევაში საბედნიეროდ ესეთი кейსი არ მქონია ჯერჯერობით, იმიტომ რომ ჩვენს მაქსიმალურად ვაკონტროლებთ, რომ რაც შეუკვეთ ამ მომხმარებელმა საბოლოოდ ის მიიღოს რეალურად, მაგრამ რა თქმა უნდა, თუ ესეთი кейსი დაფიქსირდება, ყველანაირად მომხმარებლის სურვილებს ასაჭიროებს გავითვალისწინებთ, რომ ნუ დანაკარგი არ განიცადოს იმის გამო, რომ რაღაც სხვა ტიპის პროდუქტი მიიღო. მადლობა. ერიქით, მადლობა. მადლობა. ასეთი იყო 2 ივლისისთვის უძრავი ქონების პროსპექტი. ჩვენ ზუსტად 1 კვირით მომავალ სამშაბათამდე გემშვიდობებით. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის. ცემის წარმოდგენია ალიანს ჯგუფი. გადაცემის სპონსორია სამშენებლო დეველოპერული კომპანია ტექტო ჯგუფი. გადაცემის სპონსორია Garden Hills-ი, საცხოვრებელი უბანი ძველ თბილისში. გადაცემის სპონსორია საცხოვრებელი კომპლექსების მოვლისა და მენეჯმენტის კომპანია Beni Comforti. გადაცემის სპონსორია Jetex-ი, უნივერსალური საინჟინრო მომსახურება.